ხალობაში ჩვენმა ქვეყანამ 4 ომი გამოიარა. სამი სამოქალაქო ომი და ერთი ფართო აგრესია რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან. საქართველოს შეიარაღებული ძალების მეთაურის ეს განცხადება, რომელშიც ვლადიმერ ჩაჩიბაია 90-იან წლებში აფხაზეთისა და ცხინვალის კონფლიქტების შიდა სამოქალაქო ომად მოიხსენია მწვავე კრიტიკის მიზეზი გახდა. ოპოზიცია გენშტაბის უფროს რუსული გზავნილების პროპაგანდაში და ამ კონფლიქტებში თავად რუსეთის როლის მიჩქმალვაში ადანაშაულებს და მისგან განმარტებებს ითხოვს. მაშინ, როდესაც საქართველოს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი 2008 წლის ომის დაწყებას საქართველოს აბრალებს, რა თქმა უნდა, კონტესტიდან ამოგლეჯილი არ არის ახლა უკვე გენშტაბის განცხადება ამ პოლიტიკური ესტაბლიშმენტის პირობებში, მაგრამ ერთი საკითხია, როდესაც პოლიტიკოსები აკეთებენ ასეთ განცხადებებს, ხოლო მეორე, როდესაც გენშტაბის უფროსი, ანუ სამხედრო პირი აკეთებს ასეთ განცხადებას, ეს რა თქმა უნდა ძალიან სახიფათოა და როგორც მინიმუმ უნდა მოვისმინოთ განმარტებები თავდაცვის სამინისტროს მხრიდან. განა სამხედრო პირისგან ზოგადად არის ძალიან უჩვეულო, მოულოდნელი, მცდარი და დამაზიანებელი. საქართველოს 90-იან წლებში, როგორც აფხაზეთში, ასევე ცხინვალის რეგიონში იდგა რუსეთის ფედერაციის და მისი სატელიტების პირისპირ, რომელსაც აიარღებდა და წვდნიდა რუსეთის ფედერაცია. რუსეთის შეიარაღებული ძალების ნაწილები ბატონ ჩაჩიბაის თვითონ უნდა ახსოვდეს და ჩვენ სამხედრო მოსამსახურეს ვინც იბრძოდა მაშინ ახსოვს, რომ პირდაპირ მონაწილეობდნენ რუსეთის ფედერაციის სამხედრო ნაწილები, რუს ნაწილები ამ ომებში და მათ განახორციელეს ჩვენი მოქალაქეების ეთნიკური წმენდა. ამიტომ მე ვფიქრობ გენერალმა ჩაჩიბაიამ და გენერალმა შტაბმა უნდა გააკეთონ განმარტება როგორც მინიმუმ ამ სტარტ და დამაზიანებელ განცხადებას. საპარლამენტო უმრავლესობა კი ვლადიმერ ჩაჩიბაიას განცხადებას საგანგაშოდ არ მიიჩნევს და მას ასე ხსნის. ქართველებსა და აფხაზებს შორის სისხლისღვრა, როგორც არ უნდა შევალამაზოთ ეს საკითხი, სამწუხაროდ იყო. დასაკვირველია დაავიწყდა ჩაჩიბაიას ეთქვა, რომ ეს სისხლისღვრა გამოიწვია რუსეთის სტრატეგიული ინტერესების რეალიზაციამ, თუმცა დავიწყება არ ნიშნავს იმას, რომ აფხაზები არ არიან ჩვენი მოქალაქეები დე იურე ყოველ შემთხვევაში და მათთან დაპირისპირება სამოქალაქო დაპირისპირების ნიშნებს ატარებს. თუმცა არ ამგონია ჩაჩიბაიას ჰქონდა რაიმე აქვს რაიმე პრეტენზია იმისა, რომ ისტორიულ პოლიტიკური შეფასება მისცეს ამ მოვლენებს. კრიტიკის საპასუხოდ ვლადიმერ ჩაჩიბაიამ განმარტება გააკეთა და ყველას მოუწოდა ნუ შეეცდებიან სიტყვიდან ამოგლეჯილი ფრაზით მანიპულირებას. გენშტაბის უფროსმა დაადასტურა, რომ ყველა კონფლიქტში საქართველოს მთავარი მოწინააღმდეგე რუსეთი იყო და ის თავად იყო კრემლის მიერ ინსპირირებული და მხარდაჭერილი კონფლიქტების მონაწილე. რა თქმა უნდა, საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოს რუსეთთან სამი კონფლიქტი ჰქონდა. 1990-იან წლებში მომხდარი აფხაზეთის და სამაჩაბლოს კონფლიქტში რუსეთი იყო როგორც დამგეგმარებელი, ასევე ის მონაწილეობდა მისი კონვენციური და არაკონვენციური ძალებით. რუსეთის მიერ ინსპირირებული და მხარდაჭერილი კონფლიქტების მე თავად გახლა ვართ მონაწილე, ჩემს თანამებრძოლებთან ერთად. ჩვენ ვიცავდით ჩვენი ქვეყნის ერთიანობას და დამოუკიდებლობას. რა თქმა უნდა, ყველა ამ კონფლიქტში რუსეთი იყო საქართველოს მთავარი მოწინააღმდეგე. ეს არის ჩემი და ყველა პატრიოტის, ყველა ჯანსაღად მოაზროვნე ქართველის პოზიცია. ამიტომ ყველას ვთხოვ, ნუ შეეცდებიან ჩემი გამოსვლის ტექსში ერთი ამოგლეჯილი ფრაზით მანიპულაციას. განცხადება, რომელზეც დღეს განმარტებების გაკეთება მოუხდა გენშტაბის უფროსმა გუშინ საქართველოს შეიარაღებული ძალების იუბილესთან დაკავშირებულ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. მან თქვა, რომ საქართველომ ბოლო 28 წლის განმავლობაში 4 ომი გამოიარა, აქედან 3 სამოქალაქო და 1 რუსეთისგან ფართომასშტაბური აგრესია.